გავაგრძელოთ და მათთვის, ვინც ზაფხულის ცხელ დღეებს ატარებს დედაქალაქში და გაქვთ სურვილი, რომ საინტერესო აქტივობებით დაკავდეთ, მაშინ აუცილებლად სადევნათ ახლა თვალი ნინო რუსტიაშვილის ჩართვას, რომელიც დღეს ეჭვიმა აქვს, რომ ჰაერიდან მოგვესალმება. აი, ისიც. ანუ რამაც გვაქვს ნინოცა. რა ხდება, ნინოცა გვითხარი დილა მშვიდობისა პირველ რიგში. ჩვენ გვესმის შენი სამაგიეროდ, ჩემო ნინოცა. ხომ ყველაფერი მშვიდობით არის და კარგად არის. ესე იგი ზურათ აკავო გესალმები დილა მშვიდობისა. ისე პირდაპირ. ხო, ისე მაღლა ხარ ასული, ჩვენი ვეღარ გაიგე, მე მგონი. ხო, თავიდან ვერ გავიგე, თუმცა ხო თქვენი ხმა კარგად მესმის. ძალიან კარგი. მოგესალმებით. შვიდად მიხედე საქმეებს, არ გვეჩქარება არსა, ჩვენ ხელს არ შეგიშლით. მაინც ფრთხილად იყავი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, მათთვის გვაქვს განსაკუთრებული რჩევები, თუ ვერ გადიან თბილისიდან სადმე ქალაქ გარეთ და აპირებენ, რომ მთელი ზაფხული გაატარონ დედაქალაქში. საინტერესო იქნება, რომ მივაწოდოთ სასარგებლო რჩევები, თუ სად შეიძლება, რომ აქტიურად დაკავდნენ და განსაკუთრებული ემოციები შეიგრძნონ. და მინდა გითხრათ, რომ მე დღეს პირველად გამოვცადე საკუთარ თავზე კლდეზე ცოცვა და მსგავსი შეგრძნებები ჯერ არც ერთი სპორტისგან არ დაუმფლებია. და დეტალების გასარკვევად ახლა გუგა დაბრინდაშვილს მე კლდე უსმინდა მივესალმო. ჯერ ჰაერში ინტერვიუ არ ამიღია. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. აუცილებლად უნდა გკითხოთ, თუ რამდენად მოთხოვნადი არის ეს სპორტი ზაფხულის განმავლობაში. თან ნელ-ნელა შეგვიძლია რომ დავეშვათ და შეუძლია თუ არა რომ ნებისმიერ ადამიანს მოგმართოთ. მოთხოვნადი ზაფხულშიც არის, ზამთარშიც ნებისმიერ დროს, მაგრამ ზაფხულში რა თქმა უნდა უფრო მეტად და მომართვა შეუძლია ნებისმიერ მსურველს, არა აქვს მნიშვნელობა არც ასაკს და არც ფიზიკურ ფორმას. ყველა შეუძლია მოვიდეს და ცადოს ჩვენთან ცოცვა. როცა ექსტრემალურ სპორტზე გვაქვს საქმე, ბუნებრივია, რომ უსაფრთხოების ნორმები არის უპირველესი, ხომ? ამ შემთხვევაში რამდენად ვართ დაცულები? უსაფრთხოების ნორმები არის უპირველეს ყოვლისა და ჩვენ ყველანაირ წესებს ვიცავთ და შესაბამისად გვაქვს ყველაფერი უმაღლეს დონეზე და უსაფრთხოდ. და ბავშვებიც არიან ჩვენს გვერდით, რომლებიც აპირებენ, რომ ასევე დალაშქრონ აი საცოცი კედელი. ხშირად გსტუმრობენ ხოლმე პატარები, თუ უფრო მეტად რომელ ასაკში არის მოთხოვნადი? პატარები ყოველ წელს უფრო და უფრო მეტი გვემატება ახალგაზრდათაობა და ეს ძალიან გვახარებს. გაახალგაზრდა ეს სპორტი როგორც სოფლიოში, ასევე ჩვენთან და უკვე ბავშვები 5-6 წლიდან იწყებენ მეკლდეურობით დაკავებას და ძალიან კარგი არის და ძალიან სახალისო ფაქტია ეს, იმიტომ რომ მე წავს პატარა ბავშვი და თვითონაც ძალიან საინტერესო და აქაც არიან ბავშვები და ჩვენ ძალიან ჩართულები ვართ ამ ყველაფერში და გვინდა რომ განვავითაროთ ეს სპორტი და გახდეს უფრო ასე ვთქვათ ექსტრემალური სპორტი ყველა ასაკის მსურველისათვის ხელმისაწვდომი. თან ისიც მინდა აღნიშნო, რომ აქედან ულამაზესი ხედები იშლება დედაქალაქზე და კიდე უფრო შთამბეჭდავი ხდება აქ ყოფნა. მე პირადად ნამდვილად პირველად ვარ, პირველად გამოვცადე საკუთარ თავზე ეს სპორტი. საინტერესო არის, რა უნდა გავითვალისწინოთ იქამდე, სანამ თქვენთან მოვალთ. გათვალისწინება წინასწარ აუცილებელი არაფრის ასეთის არ არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა სასურველია სპორტული ფორმა, სურვილი და ჩვენთან მოსვლა. შემდეგ დანარჩენზე ჩვენ ვიზრუნებთ. ეხლა მე კიდევ ერთხელ მინდა რომ ცოტათი მაღლა ავიდე და უფრო მეტად შევიგრძნო, ესე რომ ვთქვათ. მეკლდება ნინუცა, გესმის ჩვენი ხმა? კი, ზურათ შემიყევი, შეგრძნებები როგორია? აი, ვეცდები რომ რა შეიძლება მაღლა. უღა მიძრები მეტი ზემოთ, მეშინ არ უშავს გაზღვევა. უნდა ვთქვა ისიც რომ ძალიან მაღაზე ადის. აი. გეხვეწები ის დაუსრეალ და ბანანის კერქსები. მიკროფონთან ერთად არც ისეთი მარტივია. ამ კედელზე სადიპოვე ბანანის კერქსები? აგეთ მიკროფონი პირდაპირ ეთერში იყავი, თანისაუბრე იეზროვნენ, ნამდვილად რთულია. ინეცა, რამდენად ექსტრემალურია? შენთვის ეს ძალიან ექსტრემალურია და განსაკუთრებით მიყვარს ეს ყველაფერი. თან ნელ-ნელა დავაშვათ. აი ეს შეგრძნება, როდესაც კლდიდან ჩამოდიხარ, არის მართლაც განსაკუთრებული ადრენალინის გრძნობა არის. თან გრძნობ რომ საკმაოდ მაღლა ხარ, თბილისის ხედებს უყურებ და მოკლედ ნამდვილად ეს ის ადგილია, სადაც
თავი შეგიძლიათ კარგად იგრძნოთ და დრო დედაქალაქში შესანიშნავად გაატაროთ ზაფხულის პერიოდში. მადლობა ნინუცა. ესე იგი, ვინც დედაქალაქში რჩება, აგერ კედელი, არაჩეულებრივი კედელია იმისთვის, რომ დაკავდეს ამ აქტივობით და ვინც გავა დედაქალაქიდან უკვე ნამდვილ კლდეებზე შეუძლია. კარგი სანახავი იყავი.